ბაქოს პროცესის სახელით ცნობილი საერთაშორისო პლატფორმა, რომელიც კულტურებს შორის დიალოგს ეძღვნება, უმნიშვნელოვანესი ფორუმია იმისათვის, რომ საქართველომ, როგორც უძველესი ქრისტიანული კულტურის მქონე ქვეყანამ, სადაც უამრავი ეთნიკური და რელიგიური თემები თანაცხოვრებენ მრავალი საუკუნის მანძილზე მშვიდობიანად თავისი ხმამაღალი სიტყვა თქვას. ეს მით უფრო მნიშვნელოვანია დღევანდელ მსოფლიო კონტექსტში, სადაც კვლავ კონფლიქტია და მეორე მსოფლიო ომის დასასრულის შემდეგ ყველაზე დაძაბული პერიოდია თითოეული ქვეყნისათვის, მათ შორის სამხრეთ კავკასიაშიც. ჩვენ მადლიერნი ვართ ამ შესაძლებლობისათვის ბატონი ილჰამ ალიევის, რომელიც არის ინიციატორი ბაქოს პროცესის დაფუძნებისა არაერთი წლის წინ, და ჩვენ ვნახეთ დღეს, რომ ამ ფორუმში უკვე დღეისათვის 100 ქვეყანა მონაწილეობს კულტურის მინისტრების დონეზე. ეს მინისტერიალი დარწმუნებული ვარ სხვა გზას გაუხსნის ახალ-ახალ შესაძლებლობებს, როგორც ორმხრივ დონეზე საქართველოსა და სხვა ქვეყნებისთვის, ასევე მრავალმხრივი დიპლომატიის ფორმატშიც. კონფერენცია, რომელიც დღეს ბაქოში იმართება, არის უაღრესად მნიშვნელოვანი, რამდენადაც ეს კონფერენცია იმართება ცივილიზაციათა დიალოგის კონტექსტში. აზერბაიჯანის რესპუბლიკის პრეზიდენტის, მისი აღმატებულების ილჰამ ალიევის უშუალო მხარდაჭერით. უაღრესად მნიშვნელოვანია, რომ ამ კონფერენციაში საქართველოს ხელისუფლების სახელით მონაწილეობას იღებს კულტურისა და სპორტის მინისტრი ქალბატონი თია წულუკიანე. კონფერენციის, რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი სათქმელი ეს არის ცივილიზაციათა დიალოგის მნიშვნელობა, კულტურათა შორის დიალოგის მნიშვნელობა და რელიგიებს შორის შემწყნარებლური დამოკიდებულება, ტოლერანტობის კულტურის დამკვიდრება. რა თქმა უნდა, ხაზგასმით უნდა ითქვას, რომ აზერბაიჯანი ეს არის ქვეყანა, სადაც არის უაღრესად დამკვიდრებული ტოლერანტური კულტურა და განვითარებული, და რა თქმა უნდა, ამის გამო დიდეს პატივისცემას ემსახურებს, როგორც აზერბაიჯანის პრეზიდენტი, ასევე მუსლიმთა სამართველოს თავმჯდომარე შეიხ ულისლამ ალაშუქურფაშასა და აზერბაიჯანელი ხალხი. რამდენადაც ეს არის ერთადერთი გზა, რომ გლობალურ სამყაროში უზრუნველყოფილი იყოს რელიგიის ლიდერებს შორის, სხვადასხვა რელიგიურ აღმსარებლობის შორის მშვიდობა და ურთიერთპატივისცემაზე დაფუძნებული ურთიერთობა, რაც არსებითია დღევანდელ მსოფლიოში. ძალიან მნიშვნელოვანი არის მსგავსი კონფერენციების ჩატარება. გამომდინარე იქედა, რომ სხვადასხვა რელიგიის ადამიანები ერთად ვხვდებით, ვსაუბრობთ და ვმსჯელობთ, თუ როგორ უნდა გამტკიცდეს მშვიდობა სოფლიოში, რაც ესოდენ მნიშვნელოვანია დღეისათვის. მინდა აღნიშნო, რომ რელიგიები არ მტრობენ ერთმანეთს და ყველა რელიგია მოუწოდებს სიკეთეს მშვიდობისაკენ, ღმერთის თაყვანისცემისაკენ, და ამის გამოხატულება იყო დღეს კავკასიის მუსლიმთა სამმართველოს მიწვევით გამართულ კონფერენციაზე, რომელიც აზერბაიჯანის პრეზიდენტის მხარდაჭერით ჩატარდა. მივესალმებით მსგავსი სახის კონფერენციას, მით უმეტეს საერთაშორისო დონეზე, და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის სასულიერო პირების როლი მსოფლიო მშვიდობისათვის, და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისათვის, რომ შევინარჩუნოთ და გამტკიცდეს მშვიდობა, როგორც ჩვენს ქვეყანაში, ასევე მთელ მსოფლიოში. ფორუმის ფარგლებში განხილულ იქნა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხები ქვეყნებს შორის, რაც შეეხება ქვეყნებს შორის კულტურული ურთიერთობების გაღვივებას, გაძლიერებას, ერთაშორის დიალოგს. დღეს ჩვენს მინისტრს, ქალბატონ თია წულუკიანს, მიეცა საშუალება გაიმართა შეხვედრა მის კოლეგა მინისტრთან, ასევე შეხვედრები გაიმართა სხვადასხვა ქვეყნის კოლეგებთან. ფიქრობ, ეს შეხვედრა ძალიან დიდ წვლილს შეიტანს ჩვენ ქვეყნებს შორის კულტურული ურთიერთობების გაღვივებაში და გაძლიერებაში.